დამღლელი და გადატვირთული გარემოს გამო დღესდღეობით ხალხის უმრავლესობა ქუჩაში მოწყენილი სახით დადის. Თუმცა უმეტესობა ვერ აანალიზებს, რომ ასეთი დამოკიდებულებით განწყობას უფრო იმძიმებს და ამით საკუთარ ჯანმრთელობას ვნებს. Აუცილებელია საზოგადოების თითოეული წევრი პრობლემას ხიმილით შეხვდეს. Სიცილი ადამიანთა უმეტესობას ალამაზებს და გვაიძულებს, მათზე დროებით მაინც შევაჩეროთ ჩვენი მზერა. მომღიმარი და მოცინარი სახეები გამოყოფენ მიმზიდველ ენერგიას. ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში არისტოტელემ აღნიშნა, რომ სხვა ცოცხალი არსებებისგან განსხვავებით მხოლოდ ადამიანებს აქვთ სიცილისა და ღიმილის უნარი. სიცილის მეცნიერების ფუძემდებელი ნორმან კანზასი ისტორიაში შევიდა როგორც ადამიანი, რომელმაც სიკვდილიც კი გააცინა. Sicily ეს არის ასე ვთქვათ ჩვენი სასიამოვნო გრძნობების გამოხატულება. Ჰელოტოლოგია არის მეცნიერება სიცილის შესახებ, რომელიც მე-20 საუკუნის 70-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩამოყალიბდა. მისი ფუძემდებელი გახდათ ნორმან კანზასი. ხა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ძლიერ ტკილს განიცდიდა სახსრების ძლიერი ტკივილი აწუხებდა მას და ხანგრძლივი კორნალობის უიმედო კორნალობის შემდეგ ის ჩაიკეტა თავის საცხოვრებელ სახლში და მრავალი საათის განმავლობაში ყურებდა კომედიური ჟანრის ფილმებს. მოხდა სასწაული. ერთი კვირის შემდეგ მას ტკივილები უკვე აღარ აწუხებდა. ერთი თვის შემდეგ მან შეძლო უკვე სიარული, ხოლო ორი თვის შემდეგ დაუბრუნდა აქტიურ ცხოვრებას და დაუბრუნდა თავის სამსახურს. სწორედ ამ ფაქტმა დააინტერესა მეცნიერები, რომ გამოეკვლიათ, რა გავლენას ახდენს სიცილი ორგანიზმზე. ფსიქოლოგების განმარტებით სიცილის საშუალებით შესაძლებელია ადამიანის ხასიათის დადგენა. ადამიანი როდესაც იცნის და მას აქვს სახეზე აფარებული ხელი, ხშირად ესეთი კვლევების შედეგმა აჩვენა, რომ ეს ადამიანები არიან უფრო მეტად ინტუიციაზე მინდობილნი და არიან ძალიან მეოცნები ადამიანები. ადამიანი როდესაც იცნის და ნიკაპი უჭირავს უფრო სწორედ ასე ვთქვათ ხელით, კი, ეს ადამიანები არიან ძალიან გონიერი, მიზანდასახულების საკუთარ თავში დაჯერებული ადამიანები. არის მისგან განსხვავებული ტიპი, როდესაც პირზე იფარებს ხოლმე სიცილის დროს ხელს, ძალიან ხშირია სხვა თეორიის. აი ესეთი შემთხვევა, ძალიან ჩაკეტილები არიან ეს ადამიანები, მორცხვი, მორიდებული და მათ უყვართ ყოველთვის ჩრდილში ყოფნა. ნინო შავდია უკვე 8 წელია, რაც საქართველოში სიცილის თერაპიით არის დაკავებული. ყოველ კვირას იგი მზიურის პარკში 45 წუთიან უფასო სიცილის თერაპიას ატარებს და ამით საზოგადოებას ეხმარება განწყობის გაუმჯობესებაში. აქმით სიცილის თერაპიით უფრო პირველად დაინტერესდა ჩემი ძმა. შემდეგ უკვე ძალიან ფართო გამოყენება პოვა ამ სიცილმა, რადგანაც ის გახდა პოზიტიური ფსიქოლოგიის ნაწილი. დასავლეთში აღმოაჩინეს, რომ სიცილის დროს ყველაზე მეტად სტრესის ჰორმონი გამონთავისუფლდება. ასაკის მატებასთან ერთად ადამიანი სულ უფრო ნაკლებ სიცინის. მხიარულების ასაკობრივი პიკია 6 წელი. როდესაც ბავშვს შეუძლია დღეში საშუალოდ 300-ჯერ გაიცინოს, მაშინ როცა უფროსი ადამიანი იცინის დღეში 15-20-ჯერ. დღევანდელ დღეს არის ძალიან სტრესული სიტუაცია. ფაქტურად სტრესული, ჩვენ თვითონ აი რომ ჩართავთ ტელევიზიას, იქ მოკლეს, აქ გაძარცვეს. საერთოდ სტრესული საუკუნეა, განაჩვენთან მარტო საქართველო, თელ მსოფლიოში. თურმე იმისათვის რომ აი ამბობენ რომ სიცილი ენდორფინების გამოყოფია, ის ენდორფინიც და ის ოქსიტოცინიც გამოიყოფა, როდესაც იცინი ნახევარი საათი და არა 2-3 წუთი, როგორც ასე ჩვენ ვიცინით ხანდახან. ფსიქოლოგები აღნიშნავენ, რომ სიცილი ამცირებს ტკივილებს, კურნავს კანის ალერგიულ დაავადებებს, ადუნებს კისრისა და ზურგის კუნთებს, არეგულირებს თავის ტვინისა და გულის მუშაობას. 1 წუთიან ბუნებრივ სიცილს აქვს იგივე შედეგი, რაც 40 წუთიან სირბილს ან 30 წუთიან ვარჯიშს. მეცნიერები გვირჩევენ გავიჩინოთ მაშინაც კი, როცა არ გვეცინება. ფუკუროთ რაც შეიძლება კომიკურ, სასაცილო გადაცემებს, ფილმებს და ხშირად ვიკითხოთ ანეკდოტები. Thank you.